მოგესალმებით. მოგესალმებით და მინდა გითხრათ, რომ 1-2-3 თვის უკან ვთქვით, რომ ჩვენ გაგვეკეთებია საქართველოში საერთაშორისო იურიდიული სამსახური, რომელსაც ექნებოდა გამოძიების უფლებაც, დეტექტივის სამსახურიც. ეს მე პირადად მჭირდებოდა, მოვიძიე, ბევრი ვიარე, მაგრამ ვერსად ვერ მივაგენი. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს პრობლემა, რომ ვერ პოულობენ კვალიფიციურ იურისტებს და ვერ მიყავთ საქმე ბოლომდე. და მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს იურიდიული სამსახური ახალგაზრდებისგან ჩამომეყალიბებია ისეთი, როგორიც არის სიტყვაზე ვთქვათ, განვითარებულ, უფრო მეტ განვითარებულ ქვეყანაში. ჩვენ კონტაქტი დავამყარეთ ამერიკელებთან. ამერიკის ფილიალი არის დუბაიში. დუბაიდან ჩვენ დღეს ვყავს სტუმარი, რომელიც არის ჩვენი მეგობარი, ოჯახის მეგობარი, მათ ეს ძალიან დიდი მეგობარი და ძმაკაცი. ეს ადამიანია, ამას ქვია ბატონი მინა. ჩვენ ეს ზაფხულში მოვიწვიე და გაგვაცნო თუ როგორ უნდა გაგვეკეთებიათ, ზუსტად იმ სტანდარტებით გავაკეთეთ და ჩათვალეთ, რომ ჩვენ დუბაიში დღეს გვაქვს ყველაზე დიდი იურიდიული სამსახური. მაგრამ საქმე მოითხოვა, რომ საქართველოშიც ქონოდა. ჩვენ ეს იურიდიული სამსახური უკვე 100%-ით საქართველოშიც გავაკეთეთ. და ჩვენ მას ახლა დაგათვალიერებიებთ. ჩვენ გვეყოლება 30 ახალგაზრდები, გოგო ბიჭები, მას გაუძღვება უმაღლესი დონის იურისტები, აგრეთვე იქნებიან იურისტები ამერიკიდან, დუბაიდან, ბრიტანეთიდან, ეგვიპტედან და აი ამ ჩვენს ახალგაზრდებთან ერთად არცეთ შესტომას არ დაუშვებენ. რაც შეეხება ჩვენს კანონებს, იცით ჩვენი კანონები როგორც არის, საქართველოში კანონები არის სხვადასხვანაირად. დაბრძანდით. იურისტები, მობრძანდით, აგერ დაბრძანდით. საქართველოში არის კანონი და იმ კანონს უნდა დაემორჩილოს ყველა, დიდი და პატარა. რაც შეეხება აი ამ წიგნს, ეს წიგნი არის საქართველოს კანონი, რომელიც ზოგჯერ საუბედუროდ არ სრულდება, ზოგჯერ სრულდება, ზოგჯერ მოგწონს, ზოგჯერ არ მოგწონს, მაგრამ რაც მთავარია, როცა არის საქართველოში მეორე კანონი, რომელსაც ქვია ჩვენი ბიბლია და ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ორივე წიგნით. ეს არის სამართალი, ეს არის სინდისი და ნამუსი. რაც შეეხება ჩვენს ხვალინდელ დღეს 30 კაციანი იურიდიული სამსახური იქნება. ჩვენ უშუალოდ ხელშეკრულება გვექნება ბატონ მინასთან, მის კომპანიასთან, რომელიც არის დუბაიში ერთ-ერთი და ეს არის სახელმწიფო იურიდიული სამსახური და ჩვენთან მოსულ ადამიანს. ვინმეს თუ დაჭირდება იურიდიული სამსახური ან კონსულტაცია, ჩვენ ნებისმიერ იურიდიულ დამხმარებას გავუწევთ. ჩვენ დღეს აქ უბრალოდ შევიკრიბეთ, აქ არიან გოგოები, იურისტები არიან, მინა არის, მისი მეგობარი არის, მათე არის. ეს უბრალოდ ჩვენ შევიკრიბეთ, რომ ჩვენ გვენახებია მოსახლეობისთვის თუ რა შევძელით ამ მოკლე დროში, რომელსაც ჩვენ ახლა დაგათვალიერებიებთ. აი ამ კომპანიაში ჩვენ აი ამ წუთას დირექტორიც კი არ გვყავს არჩეული, ვინაიდან ჩვენ გვინდა იყოს ყველაფერი შეთანხმებით და ახალგაზრდა იურისტებიდან დაკომპლექტებული ჯგუფი. აქ არის ბატონი მინა და მინას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ საქართველო გაითვალისწინა, ჩვენ გაგვითვალისწინა და ჩვენთან დიდი სურვილი აქვს საქართველოში მუშაობის. რა თქმა უნდა, მისი
იურისტებიც იქნებიან აქ, ჩვენი იურისტებიც გაივლიან ყველანაირ კვალიფიკაციას თქვათ დუბაიში და თუ საჭირო იქნება ამერიკაშიც წავალთ. ყველას ექნება როგორც ამერიკაში გაიარეს ის სერტიფიკატი. მინას მთხოვოთ პირველ რიგში ჩვენ გვინა მინასგან რომ მოსწონს თუ არა საქართველოს და ჩვენი კომპანია. Mr. Mina, do you like Georgia? Do you like Georgian people? Yes. First of all, thank you so much, Mr. Gela, and I'm so proud when I start our relation between our company, Kayan Amzat Legal Consultancy, with your group, and we will support your new field because it's amazing. You are a very good businessman and you start new business because you will support your field and same like your way all the businessmen. ჩვენ ვაკანსიას დღეიდან ვაცხადებთ და გამოვაცხადებთ დღეიდან იანვრის თვეში იქნება ახალგაზრდა იურისტების შესწავლა და თებერვლის პირველ რიცხვში უკვე ჩვენ გახსნილად გამოვაცხადებთ. მოდი ახლა რაც მთავარი ამ წუთას ის ნაბიჯი რაც გადავდგით, მოდით მინას და ჩემს მეგობრებს დავათვალიერებიოთ. აბა წავიდეთ. ეს მთლიანად არის იურიდიულ სამსახურს დაუთმეთ და ეს არის კაბინეტები. აქ არის ჩვეულებრივი მოსაცდელი. ეს არის მარიამ. ეს არის მარიამის კაბინეტი და დარწმუნებული ვარ იურიდიულ სამსახურს ერთი კუთხით კონტროლს გაუწევს და აგრეთვე აქ ბევრი ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ბევრი სხვადასხვა სამსახურები გვაქვს, როგორც ავტომობილების გაყიდვა, ისევე სხვადასხვა სამსახური გაქრეება, გაყიდვა, ტურისტული კომპანია და ჩემი როგორი ტყვია მარჯვენა ხელი იქნები. როცა მე ვარ საქართველოში, მე ვარ პირველი და თუ მე არა ვარ საქართველოში, შენ ხარ პირველი. გისურვებ წარმატებას. წავიდეთ. დავათვალიერებიოთ. აბა დავათვალიერებიოთ. წავიდეთ. აქ იქნება თქვენი მდივანი. მინა. მამა, წამოიყვანე დაპატიჟე. წამოვბრძანდით. მარიამ. დიახ, ბატონო. დარწმუნებული ვარ ეს ჩვენი პარტნიორები გახსნის დღესთან დაკავშირებით ყველა ჩამოვა და იქნება ძალიან დიდი ცერემონიალი. უბრალოდ ახლა ვანახოთ ქართველ და საქართველოს მოსახლეობას, თვითონ არაბებს და ნახევარ მსოფლიოს, რომ ჩვენ ეს შევძელით და გვინდა რომ ეს იყოს ნომერ 1, ხო? ნომერ 2, ნომერ 1. ნომერ პირველი იყოს. აი ეს არის კაბინეტები. მოგზანდით მინა. მარიამ, მინა არის შენი სტუმარი, ჩემი არა. მოიყვანეთ. Please come here. აქ არის ეს კაბინეტები, ყველა არის სტანდარტულად ევრო 5-ს რო იძახიან თუ ევრო 6-ზე, ევრო 7-ზე გაკეთებული მათი სტანდარტებით. წამოვბრძანდით. It's just the first floor, but we have the second floor. აქ კიდევ იქნებიან იურისტები. There will be a lot of lawyers here. წამოვბრძანდით. აქაც იგივე არის. რაც მთავარია, მარიამ, მინას უნდა უთხრა, რომ ქართველებს უყვარს სითბო და რაც მთავარი არის სითბო. No, I will sit anywhere. But just I'm thinking, when the client will be waiting.
The waiting room is here. Just Akats. waiting, yeah, the first ორი floor, but we have კაცის the ადგილია. second floor there as well. აქ არის სტუმარი რომ მოვა მოსაცდელი. Egi კითხა მოსაცდელი სად არის? Sorry, this და- is the waiting room. აქ იქნება თქო კარები. It will be like Okay, it will be the შემოსასვლელი. private like entrance here. აქ არის შიგნით სტანდარტების მიხედვით სველი წერტილები. Just bathroom მოგზანდით. and second floor. So what is the problem? Like entrance? Yeah. ეს არის ჩვენი თავარი ლოგო. It's the main. აქ არის Why? It's a good question, really. აქ არის მისაღები. აქ ყველაფერი იქნება აღჭურვილი იმით, რაც საჭიროა. ყველგან იქნება ნოუთბუქები და ის რაც საჭიროა. თქვათ, It will be მოგზანდით. everything here. What we need, like computers and all techniques. What is the important for ეს არის ევროკავშირი, European Union here. აქ არის დუბაი, ეს არის ამერიკის დროშა, აქ არის We need a Georgian აქ flag. არის Yeah. აქ არის ეგვიპტეს დროშა და დარწმუნებული ვარ რომ აქ ვინც დაიწყებს მუშაობას უზომოდ იქნებიან კმაყოფილები. აბა წამოგზანდით. He will sure that everyone will be happy who works in future. ეს არის უშუალოდ კაბინეტი, ვინც იქნება აი ამ იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელი და დარწმუნებული ვარ რომ ეს აქ შეგიძლიათ აჩვენოთ მოგზანდით. აი ეს რაც შევიძინე პირველი იყო ეს რომ ნახე ეს ეგრევე It was შევიძინე the first იმ thing დონეზე that one გამიხარდა. likes this so აქ much. არის ეს არის ჩვენი ლოგო სიმართლის დრო და მარიამ მოდი ერთი შავი გოგო უნდა განახო. აქ არის კიდევ ნარდის სათამაშოდ. როცა მარიამი ნაშოვ ფულს რო აქ მოიტანს, აი ეს იქნება კარგი. განიხილება ყველა საკითხი აი მნიშვნელოვანი. შეხედეთ და აქ განვიხილავთ ყველა საკითხებს. ერთი კი გვიყავს ყველა. ვიბატონ. ესეც შეიძლება ნახოთ. No. One moment. One moment. ეს რატო ჩამოვარდა არ ვიცი. ეს აქ უნდა იყოს, მაგრამ თვითონ გააკეთებენ მე. ერთი სიტყვით გოგოებო, რაც ჩვენ შევძელით და რაც გავაკეთეთ არის ეს აწი გვინდა მუშაობის დაწყება და ის განაწყენებული ადამიანები ძალიან ბევრია იურისტებზე და ადვოკატებზე განაწყენებული ციხეშიც რო ზიან და ჩვენ მე ზუსტად ამან გადამაწყვეტია ეს რომ ნებისმიერ პატიმარს ექნება კონსულტაცია უფასოდ ნებისმიერ ადამიანს ექნება კონსულტაცია უფასოდ ამაზე 3-4 ადამიანი იმუშავებს და ნებისმიერი ადამიანი ვისაც დაჭირდება აი ამ კომპანიის დაცვა სიმართლის დრო ყველაფერს გააკეთებენ გუნდურად იმისთვის რომ ნებისმიერი რთული საქმე თავიდან ბოლომდე მიიყვანონ დადებითად ახლა დადებითად თუ მართალია თუ არ არის მართალი ხო მაგრამ თავარი ერთი რამ დასკვნას დაწერენ
სასამართლო კი იცი ახლა თქვენ როგორ არის ხანისია ხანასია და ამიტომ ამაზე არ მინდა ახლა ვისაუბრო მაინც საერთაშორისო კომპანია გავაკეთეთ და ამაზე არ ღირს საუბარი მაგრამ ჩვენ ყოველთვის დასკვნა უნდა დავდოთ სწორ დასკვნას ამერიკელების მოაწერენ ხელს დუბაელების ეგვიპტელების და ყველა და დააკავებენ ადამიანს მოდი კიდევ ერთჯერ გოგოებო მიულოცოთ აი ამ კომპანიას მათეს მიულოცოთ მათეს ტოლი რო ვიყავი შრომაში ვიყავი დღე და ღამე და დღესაც ვშრომობ და ეს ყველაფერი ალბათ ყველაფერს მათე თავს მოაბამს თავის დროზე ჯერ ძალიან ახალგაზრდა ჩემი მხრიდან ჩვენ რაც ვილაპარაკებთ მარიამ იქნება მე ვარ დამფუძნებელი ამ კომპანიის მარიამი იქნება უშუალოდ ერთ-ერთი ვინც გააკონტროლებს ამასაც მანქანების გაყიდვასაც ვინაიდან მან იცის ძალიან კარგად ბიზნესი ესმის ბიზნესი იცის ენები და ყველაფერში დაგვეხმარება და მარიამ გისურვებ წარმატებას და დარწმუნებული ვარ რომ ყველა მიმართულებით ვიმუშავებთ საუკეთესოდ ამაში დარწმუნებული ვარ აქ ამ იურიდიულ სამსახურს ეყოლება თავისი დირექტორი თავისი ხელმძღვანელი როგორც სხვა ყველას დიდი მადლობა მინდა მინას გადაუხადო მობრძანებისთვის მე რეალურად მინამ გადამაწყვეტია აი ამ სამსახურის შექმნა ვინაიდან მინას იმდენად კარგად აქვს ეს გაკეთებული თვითონ დუბაიში რომ მივედი აფრთხილებული დავში და ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მოსვლის სტუმრებისთვის და დახმარებისთვის მარიამ მოგესალმებით ბატონო გელა მოკლედ თქვენ ამ წუთას დაათვალიერეთ თქვენი კაბინეტი დიახ როგორი კაბინეტია კაბინეტი არის ულამაზესი და ისეთი როგორიც თქვენს კომპანიას შეეფერება და შენ სილამაზეს შენ სილამაზეს მოდი გავაგრძელოთ თქვენი ჩამოყვანა საიდან ჩამოგიყვანე რომ იცოდეს მოსახლეობა თქვენ ჩამომიყვანეთ ირლანდიიდან აი ირლანდიაში ცხოვრობდი 3 წელი აი უყურეთ როგორ არის რატომ გქონდა სურვილი რომ ჩამომიყვანე ირლანდიიდან და ზუსტად ვიცოდი რომ აი ამ საქმეს რასაც შენ ჩაიბარებ ზუსტად ვიცი რომ გაუძღვები ეს ერთი მეორე ჩვენ უნდა მივცეთ мотивация ახალგაზრდებს რომ ისინი ჩამოვიყვანოთ რამენაირად მე მაქვს აი ალბათ ერთი კაცი ვარ მე ვისაც მაქვს პროგრამა მაგას ჯერ არ ვიტყვი აი უყური როგორ არის ახალგაზრდები კი არა ყველა ვინც არის წასული აი ჩქარი ნაბიჯით მოდიოდეს იქნება ყველას უნდა საქართველოში მუშაობა ყველას უნდა ხელფასი ყველას უნდა იმ თავისი ცოდნა რაც ცოდნა მიიღო თავის ქვეყანას მოახმაროს და უბედურება რა არის იცით აი ამ ცოდნას ახმართ სხვა ქვეყანას და დაუფასებელია ის მარტო ხელფასი ხო არ არის როცა ეს პრაქტიკა მიღებული გაქვს ცოდნა მიღებული გაქვს შენს ქვეყანას უნდა მოახმარო მაგრამ აქ ვერ ხედავენ ეს ახალგაზრდები და ამიტომ მიდიან ევროპაში ახლა თქვენ ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის რომ ეს იურიდიული სამსახური პატარა საქმე არ არის ეს 30 ახალგაზრდა გოგო ბიჭები უნდა ჩაიბაროთ მას უნდა მივაბათ ჩვენ ტურისტული კომპანია ამის შემდეგ ავტომობილების როგორც გაყიდვა ისე გაქირავება და ბევრი სხვა რამ მაგრამ თავარი რა არის როცა ვიქნები მე საქართველოში მე ვიქნები პირველი პირი და როცა მე არ ვიქნები საქართველოში მაშინ შენ იქნები პირველი პირი ხო მადლობა და მე როცა ვიქნები შენ იქნები მეორე პირი კი მოვრიგდით ოთახი კარგია ნამდვილად ძალიან კარგი გოგო ხარ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო რომ დამიჯერე და სტიმული მიეცი შენნაირ კარგ გოგო და ბიჭებს ვინც წასულები არიან ეს არ არის შესწომა ეს უნდა გაგიკეთებია რადგან მე გითხარი რომ მოდი ჩამოდი შენ ამას შეძლებ დარწმუნებული ვარ რომ შეძლებ ჩვენ უკვე ახალი წელი გვაქვს ეს ახალი წელი ჩავამთავროთ და დავიწყებთ მუშაობას და ჩაიბარებ თლიანობაში აი ამ ჩემს გუნდს ჩათვალე არის ძალიან კარგი გუნდი ძალიან ბევრი მიმართულებით და ეს ისეთი კარგი გოგო ბიჭები არიან რომ ამათთან
მუშაობა არასდროს არ გაგიჭირდება. ეს არის იცოდე ჯეტური. ეს არის ჩვენი ბრენდი. ჩვენ ვარ ჯეტურის და 5 სხვადასხვა ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში და საქართველოს გარეთ. აი აქ არის კიდევ წავბრძანდით, აქ არის კიდევ იურიდიული სამსახური, ჩვენ ეს დავათვალიერეთ და არის ძალიან კარგი ვიზუალურადაც და რაც ჭირდება აპარატურა ყველაფერი გვაქვს. აქ იქნება იურიდიული სამსახური, საგამომძიებლო, კერძო დეტექტივი და თუ ადამიანს ჭირდება რომ თავი გაიმართლოს, აქ უნდა მოვიდეს და აქ მისცემენ დასკვნას. ამ დასკვნაზე ხელს მოაწერს ამერიკელი, ბრიტანელი და ქართველი იურისტები. და აი ამას რო ადამიანს დააკავებ, სასამართლოშიც კი არ უნდა წასვლა, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ ეს, რომ სხვას დაუმტკიცონ ვიღაცას ოჯახს, ცოლს, მამას, პარტნიორს, რომ ესე მოხდა, მაგრამ აი გამამართლეს. და ეს ისეთი მტკიცესაბუთი იქნება, რომ ალბათ ვერასდროს რომ მსგავს ვერ გააკეთებდა და ვერ აიღებდა. აქ მხოლოდ იქნება სიმართლე. ამიტომაც ჩვენ ამას დავარქვით სიმართლის დრო და ეს დრო მოვიდა. რა სიტყვი, როგორ განწყობაზე ხარ? ძალიან ბედნიერი ვარ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ, რომ მომეცით შანსი ვიყოთ თქვენს კომპანიაში. თქვენს გვერდით მხარი დაგიჭიროთ და გავაგზავნოთ თქვენთან თანამშრომლობა და რაც მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბედნიერი ვარ ჩემს სამშობლოში რო ვარ და ბატონი გელა ამაში ძალიან დამეხმარა და მართლაც რომ მოტივაციას აძლევს ბევრ ახალგაზრდას დაბრუნდით თქვენს სამშობლოში, თქვენი ცოდნა მოახმარეთ თქვენს ქვეყანას და ბატონი გელა იქნება თქვენს გვერდით ყოველთვის დაგეხმარებათ ამაში. მე მინდა რომ ყველა ახალგაზრდას შევპირდე, ვინც წასულია ძალიან მალე. მე მაქვს პროგრამა, ხო გითხარი, მე მაქვს ისეთი პროგრამა, რომ ესე არ შეიძლება. ყველა უნდა ჩამოვიდეს აქ. ჩვენ თქვენნაირი ახალგაზრდები საზღვარგარეთ არ გვჭირდება. განათლება იქ მიიღეთ, ახლა აქ უნდა გამოიყენოთ. კი, მაგრამ ეს სახელმწიფოს პრეროგატივაა, რომ ვთქვათ, რეალურად რომ დაეხმაროს იმ ადამიანებს, ვინც წასულებია და რომ ჩამოვა, სამსახური უნდა მივცეთ. არ უნდა ვიძახოთ ჩვენ დავიღალეთ, ხო, რამდენი წლის ხარ? 30 წლის განმავლობაში გესმის, ხო, ოპოზიცია, პოზიცია, იმისიანი, ამისიანი, აი, ეს იმისიანი და ამისიანი დამიჯერე დამთავრდება. აი, მე დამიჯეროს ყველამ, ვინც წასული ეს დამთავრდება. ესე არ შეიძლება. ეს ქვეყანა ჩემიც არის, შენიც არის და ქეთისიც არის და ყველა საქართველოში მცხოვრები, ყველა ეროვნების ადამიანებისთვისაც არის, მაგრამ ჩვენი ახალგაზრდობის, ჭკვიანი ახალგაზრდობის უმეტესობა არის საქართველოსთან გასული. ეს მე მწყინს ახლა გელაბარკალაიას რა უნდა, არაფერი არ მინდა. მე მინდა რომ თქვენნაირი ლამაზი, ჭკვიანი ახალგაზრდა გოგო ბიჭები იყოს მამასთან, დედასთან, შვილთან და თავის ქვეყანაში და თავის სასაფლაოს მიაკითხონ იქ მამის, დედის, ბებიის და ბაბუის. ეს უნდა ყველას, მაგრამ როცა ხედავენ რომ ამის საშუალება არ არის, ამიტომ გარბიან. მოდი პოლიტიკაზე არ გადავიდეთ, იმიტომ რომ თქვენ ახალგაზრდები ძალიან მალე ამას მოესწრებით. აბა ბედნიერად. მე გითხარით რომ თუ იურიდიული სამსახური იქნება ძალიან მაგარი, მას აუცილებლად ჭირდება გადაადგილების საშუალება, ხო, ავტომობილი. აი როგორც ვიზუალურად ჩაცმას ჭირდება იურიდიულ სამსახურს, რა თქმა უნდა, განათლება, მაგრამ მაინც მთავარი ბოლოს რჩება რითი გადაადგილდება. გოგოებო, ჩვენ დღეს ბევრ თემას შევეხეთ, მაგრამ ახლა შევეხოთ აი ავტომობილს. შეხედეთ ვიზუალურად როგორ იქნება ეს ავტომობილი. შეხედეთ. ეს არის ბიზნეს კლასის ავტომობილი, 30 თანამშრომელი გვეყოლება, ხო? 30 იურისტი. 30-ვე იურისტს ეს ავტომობილი ეყოლება. ვინც იცის ავტომობილის ტარება თვითონ გადაადგილდება, ვინც არ იცის ეყოლება მძღოლი. მოდი აბა ვნახოთ. მოგწონთ გოგოებო, GB, ელექტრო და უფრთხილდებით ეკოლოგიას. ქვეყნის საქმეს ვაკეთებთ. ეს იქნება ჩემი ავტომობილი. როგორც იურიდიული სამსახურის დამფუძნებელი. შეხედეთ შიგნით
ეს არის ბიზნეს კლასის ავტომობილი. შეხედეთ. როგორც გითხარით, კეთი როგორც გითხარით, აი მობრძანდით, აი ჩვენს კომპანიაში, როგორც გითხარით, როგორც შეგპირდით, ესეთი ჭკვიანი გოგო ბიჭები იქნებიან. ესეთი ლამაზები, ჭკვიანები და აი ესეთი ავტომობილით უნდა გადაადგილდნენ. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ შემოგვიერთება ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგო ბიჭები და ჩვენ მივაღწევთ წარმატებას. დიდ მადლობას გიხდით დღევანდელი დღისთვის.